ჭირს და შემდეგ ამას უნდა მიეღო ესეთი გადაწყვეტილება. გამოვიდა, გამოვიდა. კონსპირაცია. Ისაათი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ კალენდარზე 2023 წლის 23 ივნისია. თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ, როგორ გამოდის ნიკა გვარამია ციხიდან და როგორ ტოვებს რუსთავის მე-12 პენიტენციალურ დაწესებულებას. Nika Guaramiam s-a probilat și Irzelze, Sota Metiga, Tara, Kenhedel Fehla, Mismeul Lesna, Șeful Dresa, Pirul Kadreps, Da, Pirul Emoceps, Gustav Ismetor, Metesa, Žilak, Surle, Vizdat, Sedul Lesna. Kamoic, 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 Alo. Alo. Su, es tutia ratsa Nika Guaramiam, tavari arhis damfuznebelma datova Rustavis numer 12 saprobile. Tken ekhla kadrshi khedavt rom is dgas mis shvilstan da meugles-tan ertat, romlebits mas tsikhes-tan elodebodnen. Mas შემდეგ რაც პრეზიდენტმა Salome Zurabishvilma გამოაცხადა, რომ იწყალებს მთავარი არხის დამფუძნებელს, ჩვენ ველოდებით ნიკა გვარამიას პირველ კომენტარს გათავისუფლების შემდეგ. ხედავთ, ბუნებრივია, ადამიანებს, რომლებიც შეიკრიბნენ მის როგორია თქვენი პირველი შეფასება, ბატონო ნიკა, როგორ აფასებთ Salome Zurabishvilis გადაწყვეტილებას? Ახო, რა ხდით, კაცო, ვერ გაგიგე, რა ხდით, კაცო? ხილა. ბიჭო, მე ვიჭლიდე. ხილა, კაცო. ხალხო, გაჩერდი. ხილა, კაცო. გაჩერდი. კარგი, ნიკა, გვიცხარი. ხოდა, ხილა. მეგობრებო, ერთი ხალხო, დამშვიდდი. ვიჭლიდე, ვიჭა. რაღა სიმაშვები. ხალხო, გავიჭლიდე. ერთი ძამი, რა? აი, მოდი, აბა გავჩერდეთ, რა და გავიჭლიდე. ხოდა, Ara, tu ar dauciet, vera per serviza, khalko. Argi, tu kherkhulia, megobrebo, pirdapir etershi va. Nik, albat gasare. Idi khani khone. Idi tami khalko. Arvelodi, Utspelat, Velodebodi, princip și Heperwal, Marx, Rodesat, Mica, da, Irobit, Adam de Gatavi, Supleba, Ars, Mașin Velodi, Didatroga, Mișel, Magram, nu mai ins. Arătați, aviac, evdi mai ins, macmeri, oci tu argami șor de magram, manam de arcu sarul lui. Mila Gamo i Hmauro imas, rat salom izolam șuma, amuat schad adres. Mel picro promas, ești ce-am tu s-am dulat arzau pe tebia. Manes gageta, sakutari, coecanistui, romlis prezidentic saris. Picro prom,
ეს მას ღირსებას მატებს ნამდვილად. მე არ ვაპირებ ახლა რომ გაჯიუტებული ვიყო ჩემ შეცდომაში. გულწრფელად გეტყვით რომ ის ვიდეოები რომელსაც ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ დღეს გამოიყენებენ ეს დღე ამ დღეების განმავლობაში მის წინააღმდეგ მე არ მომწონს ჩემი თავი ამ ვიდეოებში საძაგლობაა ქალთან მიმართებით ასე მოქცევა მე წუხვარ ამის გამო და ბოდიშს ვხდი მას ამის გამო თუმცა არ შემიძლია აქვე არ ვთქვა ის რომ არც ის უნდა გაჯიუტდეს თავის შეცდომაში როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტი და მან უნდა შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი, უფრო სწორედ მან უნდა გაათავისუფლოს მიხეილ სააკაშვილი. უნდა გვესმოდეს ყველას, რომ როდესაც ქვეყანაში არსებობს 500,000 მინიმუმ ადამიანი, ვინც მიიჩნევს, რომ და სამართლიანად მიიჩნევს, რომ მათთვის სახელმწიფოებრიობასთან ასოცირებული მთავარი პირი არის მძევალი, ასეთ ვითარებაში ქვეყანაში სიმშვიდე ვერ იქნება. მით უმეტეს ვერანაირი დეპოლარიზაცია. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ სალომე ზურაბიშვილს, როგორც პრეზიდენტს, ნუ გაჯიუტება თავის შეცდომაში და შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი უკაცრავად, გაათავისუფლოს მიხეილ სააკაშვილი. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყნისთვის და ძალიან ბევრი ადამიანისთვის ამ ქვეყანაზე. მე არ მგონია, რომ რელევანტური იყოს არგუმენტი, რომ მაშინ სხვები გაბრაზდებიან, შეიძლება სხვები გაბრაზდებიან, რაღაცა ადამიანები, რაღაცა რაოდენობა ადამიანების, მაგრამ ბრაზი გაივლის სწრაფად, ბრაზი გაივლის სწრაფად სამაგიეროდ იმ ადამიანების, ვისაც მე ვისაუბრე, უსამართლობის შეგრძნება არ გაივლის მანამ, ვიდრე სააკაშვილი არის უსამართლო პატიმრობაში. მოდით არ შევაფასოთ სამართლიანში თუ უსამართლოში. პირდაპირ ვთქვათ, რომ არ ღირს გარისკვა ადამიანის სიცოცხლით. ვისაც ეჭვი ეპარება მის ჯანმრთელობაში, ჯობია რომ ეს ეჭვი, ასე ვთქვათ, სიცოცხლის სასარგებლოდ გადაწყვიტოს თავის თავშიც, მათ შორის კაპიტანმა ზურაბიშვილმაც. თუ არსებობს რამე ეჭვები, გადაწყვიტოთ ეს სიცოცხლის სასარგებლოდ, იმიტომ რომ ჯობია რომ შეგეშალოთ სიცოცხლის სასარგებლოდ და არა სიკვდილის სასარგებლოდ. მე არ ვთვლიდი რომ შეწყალება უნდა მეთხოვა, იმიტომ რომ მე უდანაშაულო მგონია ჩემი თავი, ამაში დარწმუნებული ვარ და ისევე ვარ და ასევე ვარ დარწმუნებული რომ მე ამას აუცილებლად დავამტკიცე. მე უნდა მივიდე მთავარ არხზე ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩემთვის, ჩემი ოჯახის შემდეგ, ჩემთვის ეს არის ადამიანების ჯგუფი, რომელმაც იმაზე მეტი გააკეთა, ვიდრე მე ვიმსახურებ, გააკეთა ჩემთვის. თავისი ქვეყნისთვის რომ გააკეთა, ამაში ორი აზრი არ არის, თავისთავად ცხადია და ეს მათი იდეა, რომელსაც ისინი ემსახურებიან, უკვე დიდი ხანია, მაგრამ ჩემთვის მათ გააკეთეს ის, რასაც მე არ ვიმსახურებ ამ ბენს და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. ამიტომ მთავარი, რასაც მე გავაკეთებ, იქნება იმ სირთულეებიდან მთავარი არხის გამოყვანა, რომელშიც იგი იმყოფება. თუმცა მე არ ვაპირებ, რომ მთავარ არხს უხელმძღვანელო, მე ვიქნებ მის დამფუძნებელი, როგორც ვარ ახლა, მაგრამ მთავარი არხი გადარჩა, მან აჩვენა, რომ ის ჩემს გარეშე თავისუფალ ცურვაში შვენივრად გრძნობს თავს, მე ვიტყოდი უკეთესად, ვიდრე ჩემს პირობებში. ამიტომ მე გავაკეთებ იმას მთავარი არხისთვის, რაც შეიძლება სხვას არ შეეძლოს, არც მთავარ არხზე, არც სხვაგან. ეს პირველ რიგში ეხება მის, ასე ვთქვათ, გამოყვანას ფინანსური კრიზისიდან, მაგრამ მთავარ არხს ხელმძღვანელებს ის, ვინც ახლაც ხელმძღვანელობს მთავარ არხს, ეს გიორგი გაბუნია, მის დირექტორი. მე ამ წინადებით მიმართავ სამთავრობო საბჭოს, პირველ რიგში ეს იქნება, რასაც გავაკეთებ. რაც ეხება ჩემს ბატონო,
მე თქვი უკვე თქვენმა ახმანკით თავკოეს და უპასუხეთ. იქნება თუ რა თქვენი ток-შოუ და წამყვანად? აი არ ვიცი, ჯერჯერობით ჩემი ურთიერთობა ტელევიზიასთან როგორც ჟურნალისტის, მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ არანაირი გადაწყვეტილება არ მაქვს მიღებული, გარდა იმისა, რაც უკვე თქვი, ეს გადაწყვეტილება აბსოლუტურად ცნობიერა და დიდი ხნის წინ მივიღე, რაც შეეხება საერთოდ რას გავაკეთებ, უცბად გეტყვით, ციხეში მე არანაირი გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით და საერთოდ არაფერთან დაკავშირებით არ მიმიღია, იმიტომ რომ ჩვენს მნიშვნელოვანია კონტექსტი, იმის შეგრძნება, რა ხდება სინამდვილეში გარეთ, ერთ წელი გავიდა და ალბათ ბევრი რამე შეიცვალა და ამის შემდეგ მივიღებ გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით თუ მე თვითონ რას გავაკეთებ, მაგრამ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მივიღო, მთავარი არხი ჩვენთვის არის, იყო, არის და დარჩება ძალიან მნიშვნელოვან პრიორიტეტად ჩვენს ცხოვრებაში. როგორი ქვეყანა გვხვდებათ ერთი წლის შემდგომ? კანდიდატის სტატუსველით საუბარია პროსულ გადაწყვეტილებებზე ხელისუფლების და თქვენი შეფასებით. Ну, პირველეს ყოვლისა მე მინდა ვთქვა, რომ ილუზია არ უნდა გქონდეს იმის, რომ ახლა რაკეღა მე გამოვედი, ამით სტატუსი მოგვენიჭება, ეს არასწორი განცდა იქნება, თუ ასე გგონია. სალომე ზურაბიშვილმა პრინციპში რაც შეეძლო თავის გადასახედიდან ალბათ გააკეთა, მაგრამ ხელისუფლება ამას არ გააკეთებს. ეს არის სისტემა, რომელმაც მაგალითად ჩემს ზურგს უკან ახლა ამ ციხეში ყავს კიდევ ბევრი პოლიტიკური მძევალი. ამას აბსოლუტურად ხაზგასმულად ვამბობ და ეს მძევლები აქედან გამოვლენ, ყოველას არ შეიძლება სალომე ზურაბიშვილი, ეს მძევლები აქედან გამოვლენ, მაშინ როცა ეს სისტემა დაინგრევა. ამიტომაც ეს სისტემა უნდა დაინგრეს და ბიჭებს, ვინც დარჩა, ვისაც ვიცნობ და ვისაც არ ვიცნობ, უსურებ ძალიან სწრაფად დატოვონ ციხე ძალიან სწრაფად. არა მარტო ამ ციხეში, ყველა პატი მას უსურვებს. ნიკა ზურაბიშვილის ადმინისტრაციასთან უკვე მივიდა ალდინფო გავრცელებული ინფორმაციით, ევროკავშირის დროშა დაწვა ქართულ მოწნებამ უკვე მიიტანა იერიში პრეზიდენტს. ფიქრობ თუ არა, რომ ძვირი ფასი დაუჯდება, ასე ვთქვათ, პრეზიდენტს თქვენი? მე პრეზიდენტს უკვე ბოდიშკა მოუხადე იმისთვის, რომ მასზე თავდასხმები იქნება ჩემს გამო, ამიტომ მოუხადე ბოდიში, რომ ეს უხერხულო მას ექნება, მაგრამ რაც შეეხება ალტინფოს, მე მგონია, რომ ალტინფო ეს არ არის საქართველო. ალტინფო არ არის საქართველო და ეს თვითონ ალტინფო გადასარევად იცის. ალტინფო არ არის საქართველო არაფრით, არც თავისი ფასეულობებით, არც თავისი შესაძლებლობებით და დაფინანსებით ეს არის რუსეთი. შესაბამისად, მე არ ამგონია, რომ კომენტარები უნდა ვაკეთოთ რაიმე ტიპის სერიოზული კომენტარები ალტინფოზე, გარდა იმ შემთხვევებისა, როცა ისინი გადავლენ ზღვარს და ფიზიკურ შეურაცხყოფას მიაყენებენ ადამიანებს. ამ შემთხვევაში ჩვენ მას უნდა უპასუხოთ. მე ღმად მწამს, ეს ძალადობის კამპანიისკენ არავის არ მოუწოდებ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ადამიანებმა, ვინც ვართ საქართველო და ვინც ვართ დიდ უმრავლესობაში, უნდა შევძლოთ საკუთარი ინტერესების დაცვა. როცა ამას სახელმწიფო არაკეთებს, ეს ჩვენ თავად უნდა გავაკეთოთ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ იმეზე უნდა ვიცალადოთ. პოლიტიკურად ახლა მე.